დიდი ცეცხლი ეკიდა, ჭერები იწოდა სულ დაიწვა ყველაფერი, მთლიანად ავეჯი, ჭურჭელი, ტანსაცმელი. ყველაფრის გარეშე დავრჩით მთლიანად, არაფერი აღარ გაგვაჩნია. ღია ცის ქვეშ დავრჩით მთელი ოჯახი, მე, ჩემი მეუღლე, ჩემი ვაჟი, ჩემი რძალი და ორი პატარა ბავშვი. ერთი თვის არის და მეორე უფროსი 2 წლის. ამისი შემოსავალი ნამდვილად არ გვაქვს, რომ ეს ხელმეორედ ავაწყოთ ეს 32 წლის ნაშენები ოჯახი. მე არ ვმუშაობ, თან ვარ ონკოლოგიური ავადმყოფი. სადინროვანი კარცინომა მაქვს. ყოველთვიური მკურნალობა მჭირდება, ყოველწლიური გადასხმებს ვიკეთებ, ოპერაცია მაქვს გაკეთებული თან. ხანძარი გადმოვიდა გვერდზე მეზობლის სახლიდან. ბავშვები იყვნენ მარტოები. ეს არ იყო პირველი შემთხვევა და მაშინ ჩვენი ძალებით გადავარჩინეთ. ჩემმა მეუღლემ გადაარჩინა, შევარდა, მაგათთან ავიდა. ჩაკეტილი ქონდათ კარი და ფანჯრიდან გადავიდა. გთხოვთ დაგვეხმაროთ, თუ კი რამით შეგიძლია, სიტყვით, საქმით, ფინანსურად. ძალიან გთხოვთ დაგვეხმარეთ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.